მოგეც ნამდვილად მეგობრებო, მე ვარ მიშო. და დღეს მოვწავოთ ერთი ხერხი, ანუ სანიშნავი თამაშისთვის სახელი 1-2. ამ თამაშს სანამ ჩავწავთ, საჭიროებს რეგისტრაციას, ანუ თამაში ვიდეოს ონლაინ რეგისტრაციას. თუმცა დღეს მეგასწავლით, თუ როგორ დავრეგისტრირდეთ სრულად და ოფლაინ რეჟიმში. პლუს ამას ეს ოფლაინ რეჟიმი უფლებას მოგცემს თამაშის დასრულებას. Microsoft Live-ის ასე ვთქვათ სარეგისტრაციო გვერდს დავაჭიროთ დანს. შემდეგ Yes Practice Page და აქ უნდა დავაჭიროთ Create New Profile. ანუ შევქნათ ახალი პროფილი. აქ უკვე ვიდეს ონლაინ რეგისტრაციას, მაგრამ ჩვენ უნდა დავაჭიროთ ლურჯად მონიშნული წარწერას Create a Local Profile, ანუ ადგილობრივი პროფილი შეგეთება და დავაწეროთ ჩვენთვის სასურველი სახელი. Submit. Ვენა ხევე შეგიძლია გააფორმოთ თქვენი პროფილი, ამისათვის უნდა დააჭიროთ customized profile. Game pictures. Yeah, it's just a scrolling photo. ამის შემდეგ უბრალოდ უნდა დააჭიროთ yes, შემდეგ face-ა. შეინახოთ ახალი პროფილი. აი სულ ეს იყო ჩემო მეგობრებო. დღეისათვის რაც თქვენთვის მინდოდა მისწავლებინა. თუ რაიმე შეგიძლია გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. Misho 1027.